ავიღოთ სიტყვა როგორ რა. მე მახვილი რზე კეთდება? მახვილს რზე ვაკეთებთ. რაზე კეთდება? როგორ როგორ რა რა და ცხელი ცხენი გააფრუტუნე ახლა გაიკეთე კიდე ძეზები. რაც როგორ რა არის? როგორ რა? ოზე, ო, ოზეა მახვილი. როგორ? მეორე ოზე, როგორ? აი გე. როგორ? გააკეთე კიდე. როგორ? როგორ? ამგვალე ტუჩები როგორ? როგორ? გამოწელე ტუჩები. როგორ? ხოდა შეუში მაგ ცალტვინა იმაში, რა ქვია, ნახევარი.